არ არის დამაგრებული რა. სწორედ ძოს ღერძი მოქმედებს. მაგრამ თუ ბოლომდეა მისული, ამაზეა კბილზე წამოდებული. ამას ხელს მოკიდებს და გადმოტენით. ასე რომ ესეც რო დაიჭიროთ იარაღი სწორედ დროს, აი ესე. ეს არაფერი იმას არ აკეთებს, რა ქვია. არანაირი მოძრაობა ამას არ აქვს. აი ესეთი უცნაური ის არის რა, ანუ თვითონ ჩარჩოზეა კალაშნიკოვზე დამაგრებული და იმიტომ მოძრაობს იმასთან ერთად. თვითონ. M4-ს ეგრე არ აქვს, M4-ს ესე აქვს, ესე გადმოტენით სწორედ დროს ის ხო არ მოქმედებს, უკან რაც არის. გაჩერებულია. ამასაც იგივე სისტემა ქონგონ წინა გადმოტანილი რა. რო იცოდეთ, მაგრამ ყველა ვარიანტში აი ხელის გასაკეთებელი როგორ არის, მოსაკიდებელი რო გაუკეთოთ, კაი იქნება უფრო მოსახერხებლად დაიჭერთ ხელში. ეგე ძვირი არ აღირს. ანუ ეხლანდელი იარაღები და მით უმეტეს ამერიკელები რა ჩალიჩობენ. სუბუქებს აკეთებენ იარაღებს და მაქსიმალურად არის ლეგოსავით მოწყობილი რა. შენ თუ გინდა მე ისე შეგიძლია გამოპრანჭო იარაღი, აქ რაღაც ბევრი რაღაცის საშუალებას გაძლევს. გვერდებიდან ამაგრან ზემოდან, ქვემოდან პიკატინის თამას აქვს, შეგიძლიათ რაც გინდათ ის დაუყენოთ. ამიტომ ესეთი იარაღი ჩემი რო იყოს, ამას აუცილებლად დაუყენებდი, რომ ესე მოკიდოთ. კიდე რა მინდა ვთქვა, აი აქ 6 კუთხედი აქვს, აი ამას. ანუ ეხლა შეხედეთ აქ ფრთებით როა გამოწეული, ეს შეგიძლიათ მოხსნათ მთლიანად. თუ მემარჯვენე ხართ, ან თუ მემარცხენე ხართ, ეს მოხსნათ. იმიტომ რომ ჩამოკიდების დროს, ტარების დროს ეს არ არის, უშენ დადების დროსაც რაღაც ესე დაიდება და არ არის კაი რა. ასე რომ